არის დაფია გამოძიება და ვერსიაზე ვაფიქრებს ვერ ვიტყვი. ბაჩანალობ ჟანიძეზე რა გამოსაკვლევია ბაჩანალობ ჟანიძის პიროვნება ზოგადად. თქვენ უშუალოდ ეს პიროვნება თქვენთან მოვიდა და დაგიკავშირდა. რა იყო მაგაზე და ლაპარაკი და იგივე შეცო. ნუ საიდან მოვიდა და ვინ არის და რას წარმოადგენს? არ ვიცით ამის შესახებ. არა. მის მეგობრებს არა ინფორმაცია. თქვენ დიახ. არა, არა. აი რომ თვითონ მოვიდა სახში და თვითონ განაცხადა რომ ფადა თავი. აი საქმის მასალები.